რა ხდება გლდანის საპყრობილესთან უკვე მეორე დღეა პატიმრების მშობლები შვილების ნახვის მოლოდინში არიან. ისინი რამდენიმე საათია საკუთარ რიქსელოდებიან. მათ უფლება მისცეს, რომ პატიმრებთან საკვები და ტანსაცმელი შეიტანონ. ჩვენი კორესპონდენტი მალხაშ კადუა მუშაობს გლდანში ციხესთან. ჩვენ მის პირდაპირ ჩართვას გამოშვების მსვლელობისა შემოგთავაზებთ. მანამდე კი ვნახოთ, რა ხდებოდა ღამით გლდანის მერვე საპყრობილესთან. დილომდე ციხეში პატიმრების ოჯახის წევრები ჯგუფ-ჯგუფად რიგის მიხედვით შედიოდნენ. მშობლების ნაწილი ამბობს, რომ მათი შვილები ნაციემები არიან. ციხის ტერიტორიაზე სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც იქ სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოჩნდა. მოგვიანებით გაირკვა, რომ ექიმებმა საპყრობილეში საავადმყოფოდან წამოყვანილი პატიმარი მიიყვანეს. ეს ინფორმაცია ოჯახის წევრებს სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელმა დაუდასტურა. მთელი ღამის განმავლობაში მსჯავრდებულების მშობლებთან ერთად ციხის ტერიტორიაზე იყვნენ სტუდენტებიც. ქვენ ყველას ხმარო გაგებოთ, დედებსაც და არ შეგშინებოდათ უკეთესი სიტუაცია იქნებოდა. ვრცელდება კარბელაშვილის განცხადება, რომ თურმე ის ითხოვს ციხეებში შესვლას. ჩვენ არ გჭირდება მათი შესვლა, ისინი უკვე იყვნენ ციხეებში. და კიდევ ერთი, პატრული არის ჩვეულებრივად რეინკარნირებული ახალაია. ისევ ახალაია შედის ციხეში, ხალხო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცა შერბილებული მეთოდი იქნება. არ იცოდნენ არაფერი, ეს გაიგეს ჩვენგან. ისმის რაღაცები, რომ ხალხი არის ის. რატო ხდება და რისთვის ხდება, ეს არ იცოდნენ. დაახლოებით ჰქონდათ გაგებული ინფორმაცია. რაღაცა კადრები გადიოდა და მერე გათიშეს ეს რატო. სახეზე იმდენად არ აქვს, მაგრამ ტანზე არ აიწია და არ მანახა. მე როდესაც ვთხარი აბა შვილო, ის ამბობს, არ აიშავს, რა დამთავრდება ერთი კვირაო და რაღაც. ძალიან ფსიქოლოგიურად არიან ისეთ დღეში, რომ შეშინებულები ვერაფერსაც ვერ ლაპარაკობენ.